გეწובה სახლი და ხელში გიჭირავ ლაქათკა და ნაყინი რას ისაო რა როდიცა ქენი ექთმა გადაიწე გვერდით და Facebook-ზე ხშირად პოსტავთ ხოლმე და რა სახის ინფორმაცია ეს არის კლიპები ფოტოები თუ არა, ანუ სხვა რამეს გეკითხებით, აი მადონას კლიპი თუ დაგიპოსტიათ Facebook-ზე. წარმოიდგინე რომ გეწובה სახლი ცეცხლი ასდის და ხელში გიჭირავ ნაყინი და ლაგატკა რას ისაუბრებ. ლაგატკას გადავაგდებ და ნაყინის ჩამოს გავაგდებ. სახლი უკიდია? მადლობა. საბოლოო დასკვნითი კითხვა არის ესეთი, წარმოიდგინე რომ შენი სახლი იწובה და ხელში გიჭირავ ნაყინი და ლაქატკა, რას იზაო? გამიერებები ნაყინის გალოკვა და ლაქატკასაც მოუფიქრებ რა. და გალოკვა სწორი ფორმაა? გალოკვა? ლოკვა, გალოკვა, ლოკვა, ლოკვა. Thank you.